გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ძალიან გავრცელებულ პრობლემაზე, თავის ტკივილზე. არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ერთხელ მაინც არ აწუხებდა ეს პრობლემა. თემაზე სასაუბროდ დღეს სტუმრად მოვიწვიეთ გადაცემაში ქირურგიის ეროვნული ცენტრის ნევროლოგი თეა შუბლაძე და რადიოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი თამაზ ჯაოშვილი. ხოლთ სტუდიაში. Zustat vizodiro, am istat la prinul ale țarului genului, radiologii, dar cu alarmul, cu antitrentanda, dar el Miharia, am zis, am zis, am zis, am zis, am zis, am zis, am Coin twist, coin clinica și aris magnetorezonansul tomografiis. Sam Tesliani aparat iromelit smartlașe li băit cu asrom, dreuan de tarna medroi medicina și terti bolo situada unicaluri și sa zlebloba pacientistuis. Rau pirate sobax am aparatit colevas diagnosticistuis. Chirurgii se anul sence, ca nebiure bule buart, magal tehnologii uri aparaturi ta, terti bolo margaliti, coin clinici sa se rotcoat, ca hlautes uahlesi taobis. Philipsis firmi, struli at cipruli, samit esla simzlauri aparati. Zogadat, pirueli shedareba, sam tesla dat esla nahurian magnit choris, ai marti vatrum tkwad, anu titul magnit choris simzlauri ras automaturat nishnaus gamosahule bis haris shigadasulas. Tesla nahurat sa sam tesla choris aris ara erti orta, nana med erti atta, nana samit esla magnit, itaui si, si sa zlevlo vitaris at ceru prozgeri vidret esla nahurian magnit. Cioen ma clinicam shedzina, zalian beuri punctia damatebit. Rats martlas unicalus ხთვის აღნიშნულ აპარატს ის გახლავთ სრულიად ციფრული ჩვენი მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფი აღჭურულია ხელოვნური ინტელექტის ხარდაჭერით და ერთ-ერთი ასეთი ფუნქცია გახლავთ კომპრესენსის ფუნქცია რაც გულისხმობს იმას რომ აღნიშნული ფუნქციით ხდება კვლევის ხანგრძლივობის 50-60 ზოგჯერ 70% შემცირება და ამით გამოსახულების ხარისხი საერთოდ არ იცვლება პაციენტისთვის ნიშნავს იმას რომ ის გვირაბში ეგრეთ წოდებულ გენტრში ატარებს რომ ცირე დროს შესაბამისად კომფორტულია როგორც პაციენტისთვის ასევე ექიმისთვის. მეორე ასეთი უნიშნელოვანესი ფუნქცია გახლავთ ასევე white lie, რომელიც სრულიად დანაცვლებს მუცლის ღრუს მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფისას გამოყენებულ ეგრეთ წოდებულ სუნთქვის ქამრებს. ეს გახლავთ ერთგვარი ლაზერი, რომელიც სწავლობს თუ
თუ რა პერიოდულები და რა რიტმით სუნთქავს ადამიანი და ისე რომ დამატებითი ბრძანება სუნთქვის ეჩერების აქვს ჭირდება ინფორმაციების შეგროვებას ახდენს იმ ფაზაში როდესაც არის სუნთქვისგან თავისუფალი პერიოდი და შესაბამისად მოტორულ რესპირატორულ არტეფაქტებს აგზნობნად ამცილებს ეს დღეობით საქართველოს ჩვენ აპარატს აქვს ყველაზე ფართო გვირავის დიამეტრი ეგრეთ წოდებული გენტრის დიამეტრი ეს გახლავთ 71 სანტიმეტრი რომელიც არის ძალიან დიდი მოცულობა ვენტილაციისა და განათების თანამედროვე სისტემები პრაქტიკულად ისეთ გარემოს ქნის რომ ადამიანს მინიმუმამდე აქვს დაყვანილი აი ეს ეგრეთ წოდებული კლაუსტროფობია დახურული სივრცის სიში აქვე დავძენ დიახ მაგიდაზე მდებარეობს კომფორტ პლუსის ლეიბს რომელიც ისეთი ასე რომ ვთქვათ კომფორტულია ზუსტად იმეორებს ანატომიურ ფორმას და ში შემთხვევაში პაციენტებს ეძინებათ კიდეც ისეთი კომფორტულად არიან მოთავსებული და პრაქტიკულად მე დარწმუნებული რომ მაყურებლების დიდი უმეტესობა ვერ ხვდება რაზეა საუბარი და რატო გაგვეცინა მე და დათოს MRT-ს გადაღების დროს ჩაძინება არის სრულიად წარმოადგენელი რაღაცა იმედო რომ 40 ან 50 წუთი მეტი თუ გადაღებული მაქვს MRT და გამოცდილი მაქვს ეს ყველაფერი 40 წუთის განმავლობაში საშინელ ხმაურში ძალიან პატარა დიამეტრის გვირაბში ვიწექი და კლაუსტროფობიის შეტევა მქონდა უბრალოდ ძალიან მომერიდა რომ წამომხტარიყავი და გაქცეულიყავი იქიდან და ამ MRT-ს გადაღების შემდეგ ოპერაცია დამჭირდა და ის ოპერაცია ისე ცუდად არ მახსოვს როგორც MRT-ს გადაღება ამ დროს დაძინებაზე ლაპარაკის არის მაუზე გითხარი ერთი ორი სიტყვა და მოგივარ ჩამწერი აუცილებლად ხმაურს საერთოდ ვერ გზნაოთ პირიქით ხმა რაც გიკეთიათ და ასე რომ ვთქვათ ყურსასმენები იქ ისმის თქვენთვის სასურველი მელოდიები და გამოსახულებასაც უყურებთ შესაბამისად ხმაურს პრაქტიკულად ვერ გზნობს ადამიანი MRT კი არა კურორტი აგვიზარდა ხო არ გადავიღოთ და გირჩევთ მომანდობი ასევე მინდა ესეთი დავამატონო თუ ამჟამად მოსახლეობაში გავრცელებული ეგეთი ინფორმაცია თითქოს სხვადასხვა სახის ენდოპროტეზია შეიძლება იყოს მინდვარზაყის მუხლის სახის და მეტალის შემცველი ენდოპროტეზი წარმოადგენს წინააღმდეგ ჩვენი მას მაგნიტური ზონასული ტომოგრაფის ეს ნამდვილად არ არის ასე ჩვენ უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით აღნიშნული იმპლანტები სრულად თავსებადია მაგნიტური რეზონანსთან და საბოლოო ჯამში ექიმამდე მოდის გამოსახულების უმაღლესი ხარისხი არანაირი თქვათ ბუნდოვანებით პაციენტებს ურჩევდი რომ თუ კი აქვს ხშირი თავის სკივილი აუცილებლად გადაიყონ მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია თუნდაც იმიტომ რომ გამოირიცხოს მეორადი მიზეზები თავის სკივილის განვითარების ასეთ შემთხვევაში მე კიდე პაციენტებს ურჩევდი რომ თქვენნაირ პროფესიონალებს დაუჯერონ და ენდონ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ფიქრობ ჩვენ რომ მაყურებელმა ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაიგო თქვენი სიახლეების შესახებ მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის დიდი მადლობა მოწვევისთვის